კონტაქტის შეკითხვებს. ახლა კი ავტოსაგზაო შემთხვევა მცხეთაში, ქვეითი ბრიგადის პიკაპის ტიპის მცხეთიდან მიმავალმა ავტომობილმა საჭე ვერ დაიმორჩილა და გზის სავალი ნაწილი და მტკვარში გადავარდა. შემთხვევის შედეგად კაპრალი ოლღა ადუაშვილი გარდაიცვალა, ხოლო დაშავებული ორი სამხედრო პირი გორის ჰოსპიტალში გადაიყვანეს. სამხედროები თავდაცვის მინისტრის მოადგილე მოინახულა, მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. საქმეს შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლით მიმდინარეობს, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს.